ლექციის სახელწოდებაა მეტალები, ლითონები, თქვენ ორივე ტერმინი შეგიძლიათ გამოიყენოთ. ლექცია იკითხება კურსში ალქიმიიდან 21 საუკუნემდე და მე მინდა გაგახსენოთ ამავე კურსის პირველი ლექცია ფილოსოფიური ქვისძიებაში, სადაც მე აღნიშნე, რომ იმ პერიოდისთვის ცნობილი იყო 7 მეტალი, 7 ლითონი. თქვენ ხედავთ ამ ლითონებს: ალუმინი, ოქრო, არგენტუმი, ვერცხლი, კუპრუმი, სპილენძი, ფერუმი, რკინა, სტანომი, კალა, პლომბუმი, ტყვია, ჰიდროგირუმი, ვერცხლის წყალი. და ჩვენ ისიც ავთქვით, რომ ისინი მიუსადაგეს, ანუ შეუსაბამეს ზეციურ სხეულებს, პლანეტებს, და ერთ-ერთმა ალქიმიკოსმა თავის ჰიმშიც კი გამოიყენა 7 ლითონმა შექმნა სამყარო, 7 ლითონი წამოწყვა წინა და ასე შემდეგ. ანუ ას ჰიმნს წავიკითხეთ ჩვენ პირველ ლექციაში. სხვათა შორის იქვე ვისაუბრეთ ჩვენ ჰიდრარგირუმზე და შეშლილ მექუდეებზე, თუ გახსოვთ, ანუ როგორი ცუდი ზეგავლენა ქონდა ჰიდრარგირუმის ორთქლს ადამიანის ორგანიზმზე. სხვათა შორის თავისი კვალი დატოვა ისტორიაში ტყვიამაც. ცნობილი ფაქტია, რომ ალექსანდრე მაკედონელს თავისი ჯარი მიყავდა ინდოეთის დასაპყრობად, მაგრამ გზად მან შეისვენა მდინარესთან. ეს იძულებით შესვენება იყო, რადგან მისი ჯარის კაცები თავშეუძლოდ გრძნობდნენ, სისხლს აღებინებდნენ, მუცელის ტკიოდათ და აღმოჩნდა, რომ ისინი მოწამლულები იყვნენ, რადგან ყველა ჯარის კაცი წყალს და საკვებს მიირთმევდა ტყუის ჭურჭლიდან, მაშინ როდესაც მთავარსარდლები იყენებდნენ ვერცხლის ჭურჭელს. შესაბამისად, ტყუის ჭურჭლის გამოყენებამ გამოიწვია სწორედ მათი მოწამვლა და მაკედონელი იძულებული გახდა, რომ უკან გამობრუნებულიყო. ძალიან ცნობილი კომპოზიტორის ბეთჰოვენის სახელიც ასევე ტყუიასთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ის მოწამვლის ნიშნებით გარდაიცვალა და შემდეგ აღმოჩნდა, რომ ის იღებდა წამალს, ექიმბაშის დამზადებულ წამალს, რომის შემადგენლობაშიც სწორედ ტყუია შედიოდა და აღმოჩნდა, რომ ხანგრძლივად იღებდა ამ წამალს. ასე რომ ძალიან მრავალი ფაქტი შეიძლება კიდევ უყანოთ ისტორიიდან მეტალების შესახებ. ჩვენ თუ გახსოვთ, ან პირველ ლექციაში ცრუ ჯავირის მიერ დამზადებული მათეთერბლის შესახებაც ვისაუბრეთ, რომელიც ასევე შეიცავდა ტყვიას. ბუნებაში მეტალები ძალიან ფართედ არის გავრცელებული. სკოლიდან თუ გახსოვთ, ჩვენც ვისაუბრებთ მოგვიანებით ამ კრიბზე, უბრალოდ ვახსენებთ მშავების განხილვისას, მეტალების აქტიურობის მწკრივში ნაწილი მეტალების არის წყალბადის მარჯვნივ განლაგებული და ნაწილი არის წყალბადის მარცხნივ განლაგებული. წყალბადის მარჯვნივ მოთავსებული მეტალები ხვდება სუფთა სახით ბუნებაში, აქტიური მეტალები ნაერთების სახით ხვდება და აქტიურობის რიგის დაახლოებით შუაში მოთავსებული მეტალები ხვდება ნაერთების სახით ასევე. მაგალითად, ტუტე მეტალები პერიოდული სისტემის პირველ ჯგუფში არიან განლაგებული: ნატრიუმი, კალიუმი და ასე შემდეგ, ლითიუმი, და ისინი არიან ძალიან აქტიურები. შესაბამისად, ტუტე მეტალი, რა თქმა უნდა, ყოველთვის იქნება ბუნებაში გავრცელებული ნაერთის სახით, იმიტომ რომ ის რეაგირებს აირის ტენსა და ჟანგბადთან, წარმოქმნის ოქსიდს, შემდეგ ეს ოქსიდები გადაიქმნებიან ჰიდროქსიდებად და ჰიდროქსიდები უკვე ურთიერთქმედებენ მჟავა ოქსიდებთან და წარმოქმნიან მარილებს. ასე რომ, რა თქმა უნდა, ტუტე მეტალების უმრავლესობა არის სწორედ მარილების სახით გავრცელებული ბუნებაში. აი, თქვენ ხედავთ ორთვალსაჩინოებას, ქვამარილს და სიმბინიც. ბუნებაში მეტალები ოქსიდების და მარილების სახით გვხვდება: სულფიდების, სულფატების, კარბონატების, ქლორიდების, ფოსფატების და ნიტრატების სახით. ანუ ყველა ეს ჩამოთვლილი ნაერთი არის მარილი, აი, სულფიდებიდან დაწყებული. აგერ თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ მიადევნოთ თვალი ამ სურათებს: ტუტე მიწა მეტალები ბუნებაში, მაგალითად კალციუმი, მაგნეზიტი, კალციტი, ბარიტი, ალუმინი და სილიციუმი ბუნებაში, ასევე ნახევრად ძვირფას მინერალური ქვების შემადგენლობაში შედიან საფირი, კორუნდი, ამეთვისტო, კორუნდი სხვათა შორის ლალის წინამორბედი არის. რკინა ბუნებაში
წითელი რკინარქვა, მურა რკინარქვა, მაგნიტური რკინარქვა, სპილენძი ბუნებაში, ეს არის კუპრიტი, მალაქიტი, მალაქიტი ასევე ნახევრად ძვირფას ქვად არის, მინერალად არის მიჩნეული და თვითონ თვითნაბადი სპილენძი. ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ, რა მდებარეობა უკავიათ მეტალებს პერიოდულ სისტემაში. ანუ პერიოდულ სისტემაში მეტალები განლაგებული არიან პერიოდების დასაწყისში. ანუ პერიოდები იწყება მეტალებით და პერიოდის ფარგლებში, ანუ პერიოდი მინდა შეგახსენოთ, აი ეს გახლავთ ჰორიზონტალური წკრივები და ვერტიკალური, ეს არის ჯგუფი. ანუ პერიოდული სისტემა შედგება 7 პერიოდისგან და 8 ჯგუფისგან. და პერიოდის შიგნით მეტალთა თვისებები სუსტდება, ანუ ესე იგი მარცხნიდან მარჯვნივ, ხოლო ჯგუფებში ზემოდან ქვემოთ მეტალური თვისებები იზრდება. მათი ფიზიკური თვისებები, ანტუან ლავუაზიემ ქიმიური ელემენტები მე-18 საუკუნეში დაყო მეტალებად და არამეტალებად. სხვა შორის ლავუაზიეს ღვაწლი ქიმიის მიმართ ძალიან დიდია. იმ დროს იყო ცნობილი 17 მეტალი და მეტალებისთვის დამახასიათებელია მხოლოდ მათთვის დამახასიათებელი სპეციფიური თვისებები, როგორც არის ბზინვარება, ჭედადობა, პლასტიკურობა, ელექტრო და სითბო გამტარობა. სხვა შორის ეს უკავშირდება იმას, რომ აქ გვაქვს ბმის სპეციფიური სახე, რომელსაც ლითონური ბმა ეწოდება. ჩვენ რა თქმა უნდა ამ კურსში ქიმიურ ბმებს არ ვეხებით, ასე რომ მე იმეც ვიტოვებ, რომ თქვენ ეს კოლის კურსიდან გახსოვთ, რომ არსებობს ასწიცნება ქიმიური ბმა და მათ შორის ერთ-ერთი ლითონისთვის დამახასიათებელი არის ლითონური ბმა. თუ ამასთან დაკავშირებით გექნებათ რაიმე შეკითხვები, ჩვენ სემინარზე დიდი სიამოვნებით გავარჩევთ. ხედავთ, თქვენ მას პატარა დიაგრამა არის, სადაც შეგვიძლია შევადაროთ ლითონების თვისებები ერთმანეთს. მწვანე გრაფით აღნიშნულია სითბო გამტარობა და ლურჯით ელექტრო გამტარობა. ვერცხლი ყველაზე კარგი სითბო და ელექტრო გამტარია, შემდეგ მოდის სპილენძი, შემდეგ ოქრო, შემდეგ ალუმინი, შემდეგ თუთია, რკინა, ტყვია და მაგნიუმი. ასე რომ ფაქტიურად გამოდის, რომ აი ეს ოთხეული არის ყველაზე კარგი თბო და სითბო გამტარი, თუმცა არგენტუმი და ალუმინი, ანუ ვერცხლი და ოქრო არის ძალიან ძვირი სიამოვნება და სადენებისთვის შესაბამისად ვიყენებთ სპილენძს და ალუმინს. აი ეს პატარა ექსპერიმენტი სახე გაგიდიდებთ, მე უფრო დიდი სახით შეგიძლიათ რომ ნახოთ. მუყავს ქაღალდზე, ქაღალდში არის გაყრილი სპილენძის, ალუმინის და რკინის ღეროები და წყალში არის ჩაშვებული, რომელიც დუღს, და მეტალის ღეროებზე არის ჩამოცმული პარაფინის ბურთები. და შესაბამისად, რომელი ბურთი გამღვება უფრო ადრე, ანუ იმის მიხედვით, ანუ რომელი მეტალის მავთული არის უფრო კარგი სითბო გამტარი. როგორც ხედავთ, პირველი სპილენძი იყო, შემდეგ ალუმინი და შემდეგ უკვე რკინა. რა თვისებები ახასიათებთ კიდე მეტალებს? სიმკვრივე. ანუ სიმკვრივის მიხედვით მეტალები იყოფა ორ ჯგუფად: მძიმე მეტალები და მსუბუქი მეტალები. ვერცხლის წყალი, ტყვია და მრავალი მეტალი, კიდე ჩვენ გვექნება ამაზე საუბარი, არის მძიმე. შესაბამისად მომწამლელი და საშიში, როგორც ადამიანის ორგანიზმისთვის, ასევე გარემოსთვის. როგორც ხედავთ, აი ცხრილიდან ოსმიუმი ყველაზე უფრო მძიმე, შემდეგ პლატინა, ოქრო, ვერცხლის წყალი ყველაზე უფრო მსუბუქი, კალციუმი, ნატრიუმი, კალიუმი, ლითიუმი, ან ტუტემიწა და ტუტე მეტალები. სიმაგრით განსხვავდებიან ერთმანეთისგან, მაგალითად ქრომი ყველაზე მაგარი მეტალი არის, ცეზიუმი ყველაზე რბილი მეტალია, კალიუმი, ნატრიუმი თქვენ შეიძლება დანით დაჭრათ, იმდენად რბილი მეტალები არის. და ღობის ტემპერატურა, ვოლფრამის, მაგალითად 3410 C,
ყველაზე დაბალი აქვს ცეზიუმს პლუს 28 და ნუ ვერცხლის წყლის მინუსებში გადადის მინუს 38 და 9. შესაბამისად ვულფრამს იყენებენ ნატურის ვარვარის წაფების დასამზადებლად. აქ არის კიდევ ერთი ანიმაცია, რომელსაც ასევე გავადიდებ. ანუ შესადარებლად არის აღებული ტყვია, თუთია და კალა. სპირტქურის ალზე აცხელებენ, ასე იგი ეს მეტალები არის აღებული და სპირტქურის ალზე, ასბესტის ქაღალდზე არის მოთავსებული და შესაბამისად ცხელდება ეს ქაღალდი, რომელი უფრო ადრე გამოება. რომელი მეტალი უფრო ადრე გამოება? ხედავთ თქვენ, რომ პირველი იყო სტანუმი, შემდეგ პლუმბუმი და აი თუთია ყველაზე მეტ გრადს დგას. გალიუმი. გალიუმის ღობის ტემპერატურა არის 29.7. შესაბამისად ხელის გულზე რომ დაიდოთ ეს მეტალი, ხელის გულზე გაგრძელებათ. აი ნატურა, რომლის შემადგენლობაში შედის სხვადასხვა მეტალები, აი ეს ვოლფრამი, რომელიც მისი ვარვარის შემადგენლობაში შედის, ყველაზე მძიმე მეტალი. დასკვნასავით რომ გავაკეთოთ, ოსმიუმი, ყველაზე მსუბუქი ლითიუმი, ყველაზე ძნელად ღობადი ვოლფრამი, ყველაზე ადვილად ღობადი მეტალი ჰიდრარგირუმი, ყველაზე მაგარი ქრომი, ყველაზე რბილი მეტალი ცეზიუმი. და მეტალები შეგვიძლია დავყოთ აგრეთვე მძიმე მეტალებად, როგორც უკვე თქვის სიმკვრივის მიხედვით, მსუბუქად გაფანტული მეტალები, ანუ იგულისხმება გარემოში მათი გავრცელება, იშვიათი, იშვიათ მიწა, რადიოაქტიური, კეთილშობილი. გარდა ამისა შეიძლება დავყოთ შავ და ფერად მეტალებად, ანუ შავი მეტალების ჯგუფში მოხვდნენ რკინა, მანგანუმი და ქრომი და ყველა დანარჩენი ის ფერადი მეტალი, ძვირფასი მეტალები ბუნებრივია, ეს არის აურუმი, ოქრო, არგენტუმი, ვერცხლი, პლატინა.